United States has spent $200 billion more than Europe. შტატებმა 200 ბილიონი დოლარით მეტი დახარჯა ვიდრე ევროპამ. ევროპას გარანტირებული აქვს დახარჯულის უკან დაბრუნება. ეს იყო სესხი, ეს არავინ იცის, მე ვიცი. რატომ არავინ თქვა, რომ ჩვენც იგივე გაგვეკეთებინა. ამერიკა გაცილებით მეტს ხარჯავს. ეს უნდა გავათანაბროთ. ჩვენ გარიგება გვქონდა იშვიათ მინერალებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს გარიგება დაარღვია. ფულის გაცემა ამოღების გარეშე ეს ბაიდენის ადმინისტრაციის შედეგია, მაგრამ მათ იგივე ამერიკასთან არა აქვთ საქმე. რატომ არ მოითხოვა ბაიდენმა გათანასწორება ხარჯების? ეს ომი ევროპისთვის გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენთვის. ჩვენ ძალიან დიდი მშვენიერი ოკეანე გვაშორებს. ჩვენ ვეხმარებით ევროპას. ვცდილობთ დავეხმაროთ ევროპას. ამასთან ზელენსკი აღიარებს, რომ ფულის ნაწილი, რაც გავაგზავნეთ, გამქრალია. არ იცი ამ ფული სადაა. უარს ამბობს არჩევნებზე. მისი რეიტინგი დაბალი, ნამდვილი უკრაინული მონაცემებით დაბალია. როგორ შეიძლება მაღალი იყოს? ყველა ქალაქი დანგრეულია. ვიღაცამ თქვა, რომ არა. მისი რეიტინგი მაღალია. კარგით რა, ყველა ქალაქი დანგრეულია. ადგილები სამშენებლო ველებს გავს. ერთადერთი, რაც კარგად გამოდიოდა, ბაიდენის გასულელება იყო და ამას კარგად აკეთებდა. დიქტატორი არჩევნების გარეშე ზელენსკიმ უნდა იჩქაროს, თორემ საერთოდ არ შერჩება ქვეყანა. უნდა იჩქაროს, რადგან ეს ომი არასწორი მიმართულებით მიდის და ამავე დროს ჩვენ წარმატებით ვაწარმოებთ მოლაპარაკებას ომის დასრულებაზე რუსეთთან, რასაც ყველა აღიარებს, რომ მხოლოდ ტრამპს შეუძლია გააკეთოს. ტრამპის ადმინისტრაცია ამას შეძლებს. მე ვფიქრობ, ეს პუტინმაც კი აღიარა. A dictator without elections. Zelensky better move fast or he's not going to have a country left. Got to move fast.